რომ ვეგოაში ჩვენ ყავს ჩვენი თვითმმართველობა, რომლითაც ყოველ წელს ოქტომბრის თვეში ტარდება არჩევნები. არც წარმოდენი წელი ყოფილა გამონაკლისი. ჩვენი სკოლის მოსწავლეებმა წარადგინეს პროგრამები, რომელთაგან საუკეთესო გამოიმარჯვა. დღეს კი მე, ანა ქობალია, რუბრიკაში ჩვენ გაგაცნობთ ჩვენი სკოლის თვითმმართველს ნენე ჟვანიას. გამარჯობათ, ჩემი სახელია ნენე ჟვანია და მე ვარ ვეგოა სკოლის საშუალო საფეხურის თვითმმართველობის თავმჯდომარე. უად ეს რაღაცა გამოყოფილი ჰობი არ მაქვს. ძალიან მიყვარს კითხვა და ჩემი ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი მაქვს გატარებული ასევე ვიდეო გეიმინგთან. მაგრამ თვითონ ფიზიკური ჰობი ალბათ იქნება ცეკვა. ბავშვობაში მინდოდა რომ ყოფილიყავი წარმატებული მწერალი A3-ის განხრით და ასევე მინდოდა ბანკირობა, იმიტომ რომ მეგონა რომ ბანკში მთლიანი ფული ჩემი იქნებოდა. ერთი კერძო რაღაცა არ მაქვს რის გამოც ყოველთვის ყველაზე ბედნიერი ვარ და დროთა განმავლობაში იცვლება ლოგიკურად, მაგრამ ახლა დროის რაღაცა შუალედში ყველაზე ბედნიერი ვიყავ იმაში, როდესაც კითხულობდი, როდესაც გამოდიოდა ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ონლაინ წიგნის სიცხის ტალღების ახალი თავები და რატომღაც ყოველი ახალი თავის დღე ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ბედნიერ დღესთან ასოცირდება. რომელსაც ყველაზე ხშირად გუსმენ ამ ბოლო დროს არის შუშის ცხოველების ჰელიუმი. ფილმების მოყვარული არც არასოდეს ვყოფილვარ, მაგრამ ჩემი საყვარელი ფილმია ალბათ Avengers Endgame. ესე თალკავად ოცნება არ მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად იცვლება ხოლმე და ძალიან ხშირად მეცვლება საერთოდ ცხოვრების ეგრეთ წოდებული მიზნები. მაგრამ რო გავაერთიანოთ, ალბათ ჩემი ოცნება არის, რომ ნებისმიერ მიზანს მივახციო, რომელიც ოდესმე გამიჩნდება, რომელსაც ოდესმე დავის. გადავფრინდებოდი იმ ქვეყანაში, ან იმ ადგილას, რის ნახვაც მინდა და ნახავდი იმ ადამიანებს, ვინც მაინტერესებს და ვის ნახვაც ასევე მსურს. აკონსე, ვინც არის ჩემი ძაღლი, მიუხედავად იმისა, რომ ძაღლი არ არის, ცალკე რაღაც ცხოველია, ამიტომაც მაგნუსი. მე რო ყოფილიყავი ვიქნებოდი Doctor Strange, იმიტომ რომ ჩემი აზრით Doctor Strange-ზე საინტერესო სუპერგმირი ჯერ არც ყოფილა და ძალიან მომწონს ის კონცეფტი, რასაც თვითონ Doctor Strange-ის ძალები ემსახურება. ჩემი რჩევა არის, რომ გაიჩინოთ კავშირები ვებგვაში, ანუ გაიცნოთ რა შეიძლება მეტი ადამიანი და ეს არ გულისხმობს მაინც და მაინც ბავშვებს. არამედ უბრალოდ გაიცნოთ სხვადასხვა წრის მენტორები, გაიცნოთ რავი, მასწავლებლები, არაფერშულად თქვენი მასწავლებელი იქნება თუ არა და ვერც კი წარმოიდგენთ როგორ დაგეხმარებიან ის ადამიანები მომავალში, იმიტომ რომ ძალიან ბევრ შანსს მოგცემენ და ძალიან ბევრ რაღაცას დაგანახებენ, რომელიც ასე ვთქვათ ზედაპირულ დონეზე ვეკუაში არჩენს. ვეკუა დამეხმარა ჩემთვის უძვირფასესი ადამიანების პონაში და იმ სამეგობრო წრის შექმნაში, რომელიც ძალიან მეყვარს და რომელსაც ძალიან ვაფასებ.